თქვენ უყურებთ ანალიტიკას, მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ და დღეს მნიშვნელოვან პრესკონფერენციამდე მინდა თავი მოვუყაროთ ყველაფერს, რაც ამ დრომდე ვიცით საერთაშორისო სანქციების საკითხებში ევროკავშირის და ამერიკის შეერთებული შტატების სპეციალური წარმომადგენლების ვიზიტის შესახებ საქართველოში. ჩვენს ქვეყანაში ვიზიტს წინ ევროკავშირის გადაწყვეტილება უძღოდა რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ სანქციების ახალი რიგით მე-11 პაკეტი დამტკიცდა. ახალი პაკეტი სავაჭრო, სატრანსპორტო და ენერგეტიკული სექტორის დამატებით შეზღუდვებს ითვალისწინებს. სანქციების ახალმა პაკეტმა ეგრეთ წოდებული შავი სიაც გააფართოვა და დამატებით არაერთი ორგანიზაცია და ადამიანი დასანქცირდა. თუმცა ყველაზე მნიშვნელოვანი მაინც სანქციების ახალი პაკეტის კონტექსტში ევროკავშირის მტკიცე გადაწყვეტილებაა, რომ სანქციების ეფექტიანობა უნდა გაიზარდოს. ამის მიღწევა კი მხოლოდ იმ შემთხვევაში იქნება შესაძლებელი, თუ კი სანქციებისთვის თავის არიდების წინააღმდეგ მექანიზმები გამკაცრდება. ამისთვის ამ ტიპის მექანიზმები მესამე ქვეყნებზეც გავრცელდება. ძალიან შორს რომ არ წავიდეთ, მოკლედ შევეხოთ რამდენიმე იმ ცვლილებას, რომელიც აშკარა თვალშისაცემია ახალი პაკეტის შემთხვევაში და მნიშვნელოვანია საქართველოს კონტექსტის გათვალისწინებით. მაგალითად, ახალი პაკეტით ევროკავშირი იტოვებს უფლებას მესამე რიგის გარკვეულ სახელმწიფოებში სანქცირებული პროდუქტებისა და ტექნოლოგიის გაყიდვა მიწოდება და ექსპორტი აკრძალოს. კონკრეტულად, რომელი სახელმწიფოები იგულისხმება ახალ რეგულაციაში ევროკავშირის განცხადებიდან არ ჩანს, მაგრამ სავარაუდოდ საქმე იმ ქვეყნებს ეხება, რომლებმაც რუსეთისთვის საერთაშორისო სანქციების დაწესების შემდეგ აგრესორ სახელმწიფოსთან ვაჭრობა გააგრძელეს. ევროკავშირის თქმით, ეს განსაკუთრებულ და უკიდურეს შემთხვევაში დაწესებული რეგულაციაა. სანქციების ახალი პაკეტით მეტად გაკონტროლდება რუსეთიდან რკინისა და ფოლადის ნაწარმის იმპორტი, რადგან ამიერიდან იმპორტიორ სახელმწიფოებს მოეთხოვებათ დაამტკიცონ, რომ რკინა და ფოლადი, რომელიც მესამე ქვეყნიდან შემოაქვთ, რეალურად რუსული წარმოშობის არ არის. საგარეო ვაჭრობასთან დაკავშირებული საკითხების გარდა სანქციების ახალი პაკეტით სატრანსპორტო ინდუსტრიის რეგულირებაც არის გათვალისწინებული. სანქციების მე-11 პაკეტით სრულად აიკრძალა ევროკავშირში რუსული ტრაილერებითა და ნახევარმისამმელიანი ტრანსპორტით საქონლის შეტანა. გზებთან ერთად ახალი შეზღუდვები ეხება ზღვებსაც, ამიერიდან იმ გემებს, რომლებიც შემჩნეულნი არიან გემებს შორის სანქცირებული რუსული ნავთობის გადატვირთვაში ან დიდი შვიდეულის მიერ დაწესებული საფასო ლიმიტისთვის თავის არიდებაში, ევროკავშირის პორტებში შესვლა აეკრძალებათ. ამასთან პორტის გამოყენების აკრძალვა შეეხებათ იმ გემებსაც, რომლებიც სულ მცირე 48 საათით ადრე არ შეატყობინებენ შესაბამის უწყებას გემებს შორის საქონლის გადატვირთვის პროცედურის შესახებ, თუ აღნიშნული ქმედება განსაკუთრებული ეკონომიკური ზონის ან ევროკავშირის წევრი სახელმწიფოს ნაპირიდან 12 საზღვაო მილის დაშორებით ხორციელდება. შეზღუდვა ეხება იმ გემებსაც, რომლებიც სანქცირებული რუსული ნავთობის გადატანისას სანავიგაციო სისტემაში იცვლებები შეაქვთ ან მას საერთოდ თიშავენ. სავაჭრო და სატრანსპორტო შეზღუდვებთან ერთად ევროკავშირის სანქციების მე-11 პაკეტი რუსეთისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვან ენერგეტიკულ სექტორსაც ეხება. ახალი დოკუმენტით გერმანიასა და პოლონეთს მილსადენით რუსული ნავთობის იმპორტი აეკრძალათ. ამასთან კაცრი და მიზანმიმართული შეზღუდვები დაუწეს და კასპიის მილსადენის კონსორციუმ CPC-ს, რომლითაც ყაზახური ნავთობი რუსეთის გავლით ევროკავშირში ხვდება. სანქციების ახალი პაკეტით 2024 წლის 31 მარტამდე გაგრძელდა იაპონიისთვის სახალინ ნავთობზე დაწესებული საფასო ლიმიტიც. ევროკავშირის სანქციების მე-11 პაკეტით გაფართოვდა სანქცირებული პირების სია, რომელთაც დამატებით 100 ადამიანი და ორგანიზაცია შეემატა. ევროკავშირის განცხადებით, ამ სიაში მოხვდნენ მაღალი რანგის სამხედრო მოსამსახურეები, ომთან დაკავშირებით გადაწყვეტილებების მიმღები პირები, უკრაინელი ბავშვების რუსეთში არალეგალურ დეპორტაციაში ჩართული პირები, უკრაინის მოქალაქეების წინააღმდეგ პოლიტიკურად ანგაჟირებული გადაწყვეტილების მიმღები მოსამართლეები, კულტურული მემკვიდრეობის ძეგლების ძარცვაში შემჩნეული პირები, ბიზნესმენები, პროპაგანდისტები, რუსეთის სადაზვერვო სამსახურის მომარაგებული რუსული IT კომპანიები, ოკუპირებულ ტერიტორიებზე მოქმედი ბანკები და რუსეთის სამხედრო ძალებთან დაკავშირებული ორგანიზაციები. კიდევ ერთი შეზღუდვა ავტომობილების ექსპორტს ეხება. მე-11 პაკეტით გათვალისწინებული სანქციები შეეხება არა მხოლოდ ძვირადღირებულ ავტომობილებს, არამედ მეორეული ავტომობილების ექსპორტსაც. ეს შეზღუდვა ელექტრომანქანებს და 1.9 ლიტრზე უფრო დიდი მოცულობის ძრავის მქონე ჩვეულებრივ და ჰიბრიდულ ავტომობილებს გულისხმობს. რუსეთთან პირდაპირი ექსპორტის აკრძალვის გარდა
გარდა, ბუნდოვანი ითვალისწინებს თუ არა ევროკავშირის ახალი რეგულაცია ავტომობილების საქართველოდან იმ ქვეყნებში ექსპორტს, რომლებიდანაც ავტომობილები რუსეთში შედის, ასეთი ქვეყნების მაგალითად ყაზახეთი ან ყირგიზეთი შეიძლება გამოდგეს. ამ შეზღუდვის მაგალითზეც ნათლად ჩანს, რომ მეტად კაფიო პასუხები გვჭირდება ხელისუფლებისგან, უერთდება თუ არა საქართველო ევროკავშირის მიერ დაწესებულ სანქციებს, კაფიო პასუხის გარეშე ბუნდოვანია, ეხება თუ არა მაგალითად ეს კონკრეტული სანქცია საქართველოს, არა და 2023 წელს რუსეთში ექსპორტზე 41 მილიონი დოლარის ავტომობილები გავიდა, გასულ წელს კი ამ მაჩვენებელმა 75 მილიონი დოლარი შეადგინა. თუმცა ხელისუფლებისგან პასუხები ისევ იგივეა, ჩვენ არ ვაწესებთ სანქციებს, მაგრამ ვიცავთ მათ. დელეგაციის წევრებთან დეტალურად განვიხილეთ, თუ საქართველო როგორ ეხმარება ამერიკის შეერთებულ შტატებს, ევროკავშირსა და დიდ ბრიტანეთს მათ მიერ დაწესებული სანქციების შესრულების კუთხით. ფიქრობ, რომ ძალიან პოზიტიური იყო ის შეფასება, რომელიც ჩვენ მივიღეთ სანქციების შესრულების კუთხით საქართველოს დახმარების ნაწილში და მოვისმინეთ მადლობა ამ თანამშრომლობის ნაწილში. საქართველო დღეს საერთაშორისო საზოგადოების ძალიან ღირსეული პარტნიორია და ეს აღინიშნა ჩვენი სტუმრების მიერ. საქართველო კვლავაც გააგრძელებს იმ რისკების პრევენციის კუთხით მიხმარებას პარტნიორების, რომელიც შეიძლება ახალი სანქციების შესრულების კუთხით იყოს და დეტალურად მოხდება ამ საკითხების განხილვა შესაბამის უწყებებთან. ძალიან მნიშვნელოვანი და დადებითი შეხვედრა ჰქონდა ჩვენს სტრატეგიულ პარტნიორებთან, სანქციების კოორდინატორებთან, ამერიკის შეერთებული შტატების და დიდი ბრიტანეთიდან. ზოგადად ეროვნული ბანკი ცნობილია იმით, რომ საკმაოდ კაცრად და ზედმიწევნით ამონიტორინგებს სანქციების შესრულებას ჩვენ საფინანსო სისტემაში, ხოლო ჩვენი ბანკები მოწადინებულები არიან, რომ შეასრულონ ყველა რეგულაცია და ყველა შეზღუდვა, რაც რუსეთის ფედერაციას რუსეთ-უკრაინის ომის დაწყებასთან ერთად დაუწესა ამერიკის შეერთებულ შტატებმა, დიდმა ბრიტანეთმა და ევროკავშირმა. ეს არის საკმაოდ მნიშვნელოვანი ჩვენი ფინანსური სისტემის მდგრადობისთვის, რადგან ჩვენ ბანკებს აქვს საუკეთესო ურთიერთობა სხვადასხვა ამერიკულ და ევროპულ ბანკთან, საკორესპონდენტო ურთიერთობები, და რა თქმა უნდა ძალიან ვუფრთხილდებით ამ მოცემულობას. შესაბამისად ჩვენც აღვიქვით, რომ განუხრელად გავაგრძელებთ ამ პოლიტიკას. ხოლო ჩვენმა პარტნიორებმა დაპირება მოგცეს, რომ მეტი ტექნიკური დახმარება იქნება, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მეტი ინფორმაცია, მეტი ცოდნა იყოს სანქციების იმპლემენტაციასთან დაკავშირებით და მეტი გამჭვირვალობა ამ პროცესში. საკუთარი თვალით ნახავენ იმ კონკრეტულ ნაბიჯებს, რომელიც ქვეყანამ გადადგა ამ მიმართულებით, რომ ქვეყანა მაქსიმალურად თანხმედრაშია საერთაშორისო ფინანსურ სანქციებთან, რომელიც დაწესებული იქნა ჩვენი პარტნიორების მხრიდან. შეხვედრაზე ჩვენს პარტნიორებს მაქსიმალურად მიეწოდათ ინფორმაცია იმ კონკრეტული ნაბიჯების შესახებ, რომელიც გადადგა ქვეყანამ და რომელსაც მომავალში გააგრძელებს ამ მიმართულებით. უნდა აღინიშნოს, რომ საქართველოში მას შემდეგ, რაც ჩვენს რეგიონში დაიწყო საომარი მოქმედებები, არც ერთი ფაქტი არ დაფიქსირებულა, რომ საქართველოს გავლით რომელიმე ქვეყნის მიმართულებით მოხდარიყოს სანქცირებული პროდუქციის, ასე ვთქვათ, ექსპორტი. ვიზიტი შეიძლება ემსახურებოდეს, რა თქმა უნდა, პრევენციასაც, ხო? ამ შემთხვევაში მიზანი სწორედ ეს არის, რომ დღემდე აღიარებულია, რომ საქართველო არავის არ აძლევს სანქციების გადასავლის საშუალებას. ეს უკვე აღიარებული ფაქტია, ხო, საერთაშორისო პარტნიორებმა ეს აღიარეს. რუსეთის ვაჭრობაში საქართველოდან ექსპორტის წილი თავისი რეექსპორტებით და ყველაფრით არის 0.9%. ყოველდღიურად ასეულობით მილიონი დოლარის გადახდა უწევს ევროკავშირის ქვეყნებს რუსეთისთვის. ამერიკის შეერთებული შტატები ვაჭრობს რუსეთთან, უკრაინა დე-ფაქტო ვაჭრობს რუსეთთან ომში მყოფი ქვეყანა და შემდეგ. ყველა ვაჭრობს რუსეთთან და რა თქმა უნდა ყველა ქვეყნის შემთხვევაში არის ეს რისკები, ხო? მაგალითად ძალიან დიდი ვაჭრობა აქვს ბალტიისპირეთის ქვეყნებს რუსეთთან. არ დაფიქსირებულა სანქციების გვერდის ავლის რაიმე პრეცედენტი, ბუნებრივია საუბარი ზედმეტია ამაზე. თუ მომავალში იქნება მცდელობა, ბუნებრივია ეს ცდელობებიც აღიკვეთება და ამას ამ კუთხით რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია საერთაშორისო პარტნიორებთან თანამშრომლობა. ჩვენ გვაქვს აღებული ეს ვალდებულება, მართალია სანქციებს არ ვაწესებთ, მაგრამ ვაცხადებთ მკაფიოდ, რომ საქართველოს ტერიტორია არ იქნება გამოყენებული სანქციების გვერდისავლისთვის. აქედან გამომდინარე ამ მიმართულებით მჭიდრო თანამშრომლობა საერთაშორისო პარტნიორებთან არის ბუნებრივია ძალიან მნიშვნელოვანი. მიზანი არის, რომ გაეცნონ, როგორ მუშაობს სისტემა, როგორ არის აწყობილი, ასე ვთქვათ, როგორც კონტროლის, ისე ზედამხედველობის, ასე ვთქვათ, გარკვეული მექანიზმები, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ საქართველო, როგორც რუსეთის
მოსაზღვრე ქვეყანა. რა თქმა უნდა, არის რისკის ქვეშ, რომ ვიღაცამ სცადოს ეს ტერიტორია გამოიყენოს. Და ამიტომაც ვარ ჩვენ განსაკუთრებულად მობილიზებული და ამიტომაც არის განსაკუთრებულად დასაფასებელი, რომ შეიძლება ყოფილიყო ხო რამდენიმე შემთხვევა, მაინც ვიღაცა თუ შეეცდებოდა, მაგრამ ყველა ასეთი ცდილობა გამოვლენილი იქნა 1300-ზე მეტი სასაზღვრო პროცედურა იქნა შეჩერებული. Одна მოგვიანებით ვიმსჯელებთ იმაზეც, ერთი და იგივე თუ არა სანქციების დაწესება და სანქციებთან მიერთება. ამ განცხადებების პარალელურად საქართველოსში სანქციების საკითხებში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი დევიდო სალივანი იმყოფება. დევიდო სალივანის ამ ვიზიტში ასევე მონაწილეობენ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის სანქციების კოორდინაციის ოფისის ხელმძღვანელი ელჩი ჯიმ ობრაიენი და გაერთიანებული სამეფოს საგარეო თანამეგობრობისა და განვითარების ოფისის გენერალური დირექტორი ეკონომიკის მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სფეროში კუმარ აიერი. საქართველოს ევროკავშირის ოფისის ინფორმაციით ვიზიტის მიზანია პირდაპირ საკომუნიკაციო არხის გახსნა და სამომავლო თანამშრომლობაზე დაფუძნებული დიალოგის ჩამოყალიბება. ვიზიტის ფარგლებში სანქციების საკითხებში ევროკავშირის სპეციალური წარმომადგენელი პრემიერ-მინისტრს, მინისტრებს, ეროვნული ბანკის პრეზიდენტის მოვალეობის შემსრულებელს, გენერალურ პროკურორს და ბიზნესის წარმომადგენლებს ხვდება. დღეს ანალიტიკას დასრულებიდან 9:00 საათში ჩანიშნულია პრესკონფერენცია, სადაც დევიდო სალივანი მიმდინარე ვიზიტს შეაჯამებს, ცხადია მოუთმელად ველოდებით აქცენტებს. მანამდე საუბარს დავიწყებთ სანდრო ჭუმბურიძესთან, რომელსაც აქვს როგორც დიპლომატიური, ისე ბიზნეს გამოცდილებაც. მოგესალმებით, ბატონო სანდრო, დიდი მადლობა, რომ დრო გამოგახეთ ჩვენთვის. ბატონო სანდრო, ჩვენ საუბარი მინდა დავიწყოთ იმით, თუ აი რამდენად მნიშვნელოვანია დღეს, რომ საქართველოს ხელისუფლებას ჰქონდეს თანმიმდევრული და შეთანხმებული პოზიცია, იმასთან დაკავშირებით უერთდება თუ არა საერთაშორისო სანქციებს და აი თქვათ ეს განსხვავება სანქციების დაწესებასა და საერთაშორისო სანქციებთან მიერთება შორის თუ არსებობს აი აქ სხვაობა. იცით რა არის ელენე, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ დღეს ჩვენ გვაქვს შეხება ისეთ უპრეცედენტო სანქციების პაკეტებთან, უკვე მე-11 პაკეტია მიღებული სხვა ახლახან მიიღო ევროკავშირმა, რომელიც პრაქტიკულად სანქციების ისტორიაში არ ყოფილა. ასე რომ აქაც იცით როგორ არის, ბევრი დეტალი საჭიროებს დაზუსტებას და ზედმიწევნით შესწავლას. ეს არის აუცილებელი. მოდით ესე ვთქვათ, ჩვენ ქვეყანას, რომელიც დღეს არის ოკუპირებული და აქ საკმაოდ მძიმე ვითარება და უამრავი გამოწვევა, ასევე დიდი გამოწვევა ჩემი აზრით სწორედ ეს სანქციების თემა. იცით რა არის, შეიძლება სანქციებს არ შეუერთდე, მაგრამ არის რეგულაციები, არის მოთხოვნები, რომელიც საერთაშორისო ამ შემთხვევაში სანქციების დამწესებლები ამ შემთხვევაში არეგულირებენ და შესაბამისად ზუსტად ის მოთხოვნები, რაც აქვს სანქციების დამწესებელ მხარეებს, ის აუცილებლად უნდა შესრულდეს. მე ვფიქრობ, აი დღევანდელი პრესკონფერენცია ძალიან ზუსტად და ზედმიწევნით ასახავს იმ ვითარებას, იმ სიტუაციას, რაც დღეს ჩვენ გვესაჭიროება. დროული იყო, მე ვფიქრობ, სანქციების ოფისების ხელმძღვანელების ჩამოსვლა საქართველოში. აუცილებლად გვჭირდება მათგან ძალიან ისეთი მკაფიო, ზუსტი რეკომენდაციები. ჩვენ როგორც ვიცით, შეხვედრა იყო მთავრობასთან, დარგობრივ სამინისტროებთან, ეს ძალიან მნიშვნელოვანია და იქ ალბათ გაიარეს ის საკითხები, თუ როგორ შეიძლება აი ჩვენ არაორდინალურ ვითარებაში, როდესაც მთლიანად არ არის მიერთებული ამ შემთხვევაში სანქციებს ქვეყანა, თუ როგორ უნდა დავარეგულიროთ და დავიცვათ და გავიაროთ, ისე მე ვიტყოდი, აი მართლაც რთულ გზაზე, რომ რაიმე შეცდომა არ მოგვივიდეს. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ელენე, ვინაიდან სხვა შემთხვევაში შეიძლება აღმოჩნდეთ ძალიან, მე ვიტყოდი, მძიმე ვითარებაში. კი, რამდენიმე დეტალია, კი, რამდენიმე დეტალი ახსენეთ ბატონო სანდრო და მინდა რომ ჩავყვეთ ამ დეტალებს. შეხვედრა იყო ბიზნესთანაც, ევროკავშირი საქართველოს ბიზნეს საბჭო თუ იყო სალივანთან შეხვედრაზე წარმოდგენილი და თქვათ თქვენი აქცენტები რა იყო ამ შემთხვევაში? იცით რა, მე როგორც უყურებ მსხვილი ბიზნეს ასოციაციები, ну უმეტესი წილი ამ შეხვედრაზე არ იყვნენ, მაგრამ იყვნენ ჩვენი კოლეგები, მე გუშინ მქონდა საუბარი და როგორც მითხრეს, იქ იყო აბსოლუტურად ისეთი, მე ვიტყოდი,
კონსულტაციის და აი ურთიერთ ინფორმაციის ურთიერთ გაცვლის რეჟიმში სწორედ მათ აინტერესებდათ, ოფისის ხელმძღვანელებს აინტერესებდათ თუ რას ფიქრობს ამ შემთხვევაში კონკრეტულად ბიზნესი. მაგრამ ერთი მხრივ მათი განაცხადი რომ ომი სავარაუდოდ მოკლე პერიოდში დასრულდება და სანქციები დიდი ხნით არ იქნება შენარჩუნებული, ეს კიდე ერთხელ მეტყველებს იმ საკითხზე, რომ ბიზნესი უნდა იყოს ძალიან სერიოზულად მოტივირებული. რა თქმა უნდა, აქ ხელისუფლებას არ თავისი ლომისწილი, კონტროლის მექანიზმი, მაგრამ უნდა გავითვალისწინოთ, რომ ბიზნესსაც აქვს თავის ვალდებულება, რა, რომ დაიცვას ყველა ის რეგულაცია, რომ არ მოხდეს გვაც სანქცირებულთა სიაში. და ელენე, ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. ვინ უნდა მიაწოდოს, ბატონო სანდრო, აი ვინ უნდა მიაწოდოს ეს ინფორმაცია კონკრეტულად რა ტიპის სანქციები უნდა დაიცვას ბიზნესმა? ეს მათთვის ხელმისაწვდომია, ეს სრული ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ ვთქვათ, რამდენიმე პაკეტია, რამდენიმე ტალღა, ვთქვათ, ევროკავშირის სანქციები, ამერიკის შეერთებული შტატების სანქციები, დიდი ბრიტანეთის მიერ დაწესებული სანქციები. აი ეს სრული ინფორმაცია ხელმისაწვდომია, იმიტომ რომ შემთხვევით ბიზნესთან შეხვედრაზე ეს კითხვა თქვენს დამეთანხმებით, რომ არ დაისმებოდა, რომ შესაძლოა ომი მოკლე დროში დასრულდეს, სანქციები უფრო დიდხანს გაგრძელდეს, თქვენ როგორც ბიზნესი მზად ხართ თუ არა ამისთვის? აი რა გადაზღვევის მექანიზმები აქვს ამ შემთხვევაში ბიზნესს? იცით რა არის, ხათაშორის მე მინდა გითხრათ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, არ ვიცი აქამდე შექმნილი არის თუ არსებობს თუ არა, მაგრამ ეს ინიციატივა ალბათ ისევ და ისევ უნდა წამოსულიყო ევროკავშირიდან, ამერიკის შეერთებული შტატებიდან, რაღაც ერთგვარი კოორდინაციული დავარქვათ თანხვედრა უნდა ყოფილიყო, ჯგუფი შექმნილი, რომელიც მიიღებდა ზედმიწევნით ინფორმაციას. იცით რა არის, მე როგორც აღვნიშნე, ჩვენ გვაქვს ახლა საქმე უპრეცედენტო სანქციების ტალღასთან, რომელიც გრძელდება და გაგრძელდება ალბათ კიდევ დიდი ხნით განმავლობაში. შესაბამისად, ნახეთ, იცვლება მოთხოვნები, იცვლება სანქცირებული პროდუქციის, თქვათ, იგივე ნუსხა და ეს საჭიროებს ელენე დამატებით ინფორმაციას, მუდმივ გაცვლას. მე ვერ გეტყვით ახლა ჩვენი ბიზნეს ასოციაცია და ზოგადად ბიზნეს ასოციაციები, მე ვფიქრობ, ესეთ კონსულტაციაში ჩართულები არ არიან ქართული მხრიდან, მაგრამ იმეც ვიტყვევ, რომ ფინანსთა სამინისტრო, ეკონომიკის სამინისტრო არის სპეციალურ კონტაქტზე სანქციების დამწესებელთა ესეთ სამუშაო ჯგუფთან და ისინი იღებენ იმ რეგულაციებს, მითითებებს და შესაბამისად დავარქვათ რჩევებსაც, რომ არ მოხდეს რაიმე ძიმე ტიპის გაუგებრობა. შესაბამისად მე ვფიქრობ, რომ ესეთი კონსულტაციები ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან დროული იყო ამერიკის შეერთებული შტატების სანქციების ჯგუფის ხელმძღვანელის, ასევე ევროკავშირის სანქციების ჯგუფის ხელმძღვანელის და ბრიტანეთის მხრიდან აი ესეთი ჩართულობა და ჩამოსვლა. კი, აი რამდენჯერმე გაუსვით თქვენ, ბატონო სანდრო ხაზი, რომ ძალიან დროული იყო. მაინტერესებს, რას გულისხმობთ ამ დროულობაში, ეს ერთი და მეორე, ვთქვათ, ბიზნესი როგორ ხედავს ამ ვიზიტის მთავარ არს? ვთქვათ, მხოლოდ ის ფაქტი, რომ საქართველო ესაზღვრება რუსეთს და იყოს საზღვარს, ავტომატურად არის თუ არა საკმარისი პირობა იმისთვის, რომ აქ ჩამოსულიყო დევიდო სალივანი, ვთქვათ, ყოველგვარი ეჭვების თუ კითხვის ნიშნების გარეშე, იმიტომ რომ საქართველოს აქვს ეს სატრანზიტო ფუნქცია, აქვს საზღვარი რუსეთთან და ავტომატურად შეიძლება მოიაზრებოდეს როგორც ქვეყანა, რომელიც მესამე მხარემ, ვთქვათ, თუნდაც შეიძლება გამოიყენოს აი ამ სანქციებისთვის თავის არიდებისთვის. ელენე, მე გეტყვით ერთ რამეს. მე რა ვიგულისხმე, დროული ჩამოსვლა სწორედ აი ამ ჯგუფის, რომ ჩვენ გვჭირდება დამატებითი ზუსტი ინფორმაცია თუ რა რისკებთან გვაქვს საქმე. ნახეთ, სოფლიოში არ არსებობს ყველაზე მეტად დაცული რაღაც განსაკუთრებული საზღვრები. ყველა საზღვარზე მეტნაკლებად შეიძლება რაღაც დაიღვეს, მაგრამ ძალიან დიდი რისკია საქართველოს ფაქტიურად მეზობელი ქვეყანა, რომელიც შენს მიმართ არის მტრულად განწყობილი, სწორედ იქ შეიძლება იყოს
არა მარტო ამ შემთხვევაში მესაკუთრე ქვეყნების ჩართულობა, არამედ იმ კომპანიების, რომელიც შენ ქვეყანაშია დარეგისტრირებული. მაგალითად, ჩვენ ვიცით, რომ დაახლოებით 2000-ზე მეტი, დაახლოებით თუ არ მეშლება 2500-ზე მეტი კომპანია დაფუძნებული საქართველოში რეგისტრირებული რუსი მოქალაქეების მხრიდან. ეს ზდით ძალიან დიდ შანს იმისა, რომ რაიმე შეიძლება ითქვას დარღვევასთან კონდეს საქმე. და ყველაზე მთავარი, ელენე, ვის ჭირდება სანქცირებული ბიზნესი საქართველოში და სანქცირებული კომპანიები? ისევ და ისევ რუსეთს. აქედან გამომდინარე, რისკ ფაქტორები არის ძალიან გაზრდილი. და შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ ყველა ის მომენტი, რომელიც დღეს პრეს კონფერენციაზე ითქმევა, ჩვენ აუცილებლად, როგორც ხელისუფლებამ, ასევე ბიზნესმა უნდა გავითვალისწინოთ, ვინაიდან ეს იქნება ყველაზე ზუსტი რეკომენდაციები, პირდაპირი რეკომენდაციები, რჩევები და მე ვიტყოდი ინსტრუქციები, რომელიც ჩვენ ეს უნდა მივიღოთ და ვალდებულები ვართ, რომ შევასრულოთ. სხვა შემთხვევაში შესაძლებელია აღმოჩნდეთ, იცით როგორ, აბსოლუტურად მოუმზადებლები იმ პრობლემისთვის, რაც შეიძლება თქვათ მომავალში წარმოიშვას. ძალიან დიდი მადლობა. ამიტომაც ვიძახი, ეს იყო დროული, მნიშვნელოვანი და ყველა ის მითითება, რომელსაც ჩვენ მივიღებთ სანქციების ჯგუფის ხელმძღვანელებისგან, ეს უნდა იყოს შესრულებული. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კი ბატონო, უღრმესი მადლობა და მე, ასე ვთქვათ, ანალიტიკას და თქვენი რეკომენდაცია ანალიტიკას ეთერით ამ შემთხვევაში, რომ იქნება ეს სამუშაო ჯგუფები მართლაც შედგეს ფინანსთა სამინისტროსთან და სხვა უწყებებთან ერთად ბიზნესისთვის, რომ ბიზნესი მუდმივად ეჭიროს ხელი პულსზე, აი ამ, ასე ვთქვათ, სანქციების გამრავალფეროვნების და როგორც ჩანს ეს არ იქნება ბოლო პაკეტი, რომელსაც ჩვენ ვუყურებთ, ასე ვთქვათ, ევროკავშირის, შეერთებული შტატების, დიდი ბრიტანეთის და სხვა მოკავშირეების მხრიდან. ძალიან დიდი მადლობა, ბატონო სანდრო, რომ იყავით. ჩვენ გზათავარ ჩავერთოთ ამ პროცესში, თუ საჭირო იქნება. უღრმესი მადლობა. სანდრო ჭუმბურიძე გვერთვებოდა პირდაპირ ეთერში. მადლობა მას. 2013 წლის შემდეგ რუსეთის წილი ექსპორტში 2-დან 12% ამდე გაიზარდა. 2022 წელს 12% იყო, თუმცა 2021 წელთან შედარებით 2% შემცირდა. ამის მიუხედავად, ნომინალში ექსპორტი რუსეთში მაინც $41 მილიონი გაიზარდა. 2022 წელს ჯამურად საქართველოში რუსეთში განხორციელებული ექსპორტიდან $652 მილიონი შემოვიდა. წილობრივი შემცირების ტენდენცია 2023 წელსაც გრძელდება. იანვარ-მაისში რუსეთის წილი მთლიან ექსპორტში დაახლოებით 10%-ია, თუმცა სრული სურათისთვის ცხადია, სრული წლის მონაცემები გვჭირდება. აქ საინტერესო კიდევ ერთი ტენდენცია, ევროკავშირის ქვეყნებში ექსპორტი მთლიანის 20% იყო 2013 წელს, ხოლო 2022 წელს 15%-ამდეა შემცირებული. გაზრდილია ჩინეთის წილი 1-დან 13%-ამდე. რაც შეეხება უფრო დეტალურად უახლეს 2023 წლის იანვარ-მაისის მონაცემებს, საქართველოს რუსეთთან $1.06 მილიარდი ღირებულების საქონლით ივაჭრა, რაც წინა წელთან შედარებით 38%-ით მეტია. სავაჭრო ბრუნვის ამ მაჩვენებლით რუსეთმა თურქეთის შემდეგ მეორე პოზიცია დაიკავა. სავაჭრო ბრუნვაში იმპორტი ჭარბობს. წელს საქართველოს რუსეთიდან 768 მილიონის ღირებულების საქონელი შეიძინა, რაც წინა წელთან შედარებით 40%-ით არის გაზრდილი. ექსპორტი კი 34%-ით $281 მილიონამდე გაიზარდა. რუსეთში საქართველოს ექსპორტში პირველ ადგილს ღვინო იკავებს. ყველაზე მეტად გაზრდილია მსუბუქი ავტომობილების რეექსპორტი 485%-ით და ასევე შაქრიანი, გაზიანი სასმელების ექსპორტი 190%-ით. იმპორტში კი ენერგორესურსების ჭარბობს. მეტიც, ნავთობის იმპორტის მხრივ რუსეთი საქართველოს მთავარ მომწოდებლად იქცა, რადგანაც იანვარ-მაისში შესყიდული 400 მილიონის საწვავიდან $264 მილიონი სწორედ რუსეთზე მოდიოდა. იმპორტში მეორე ადგილს $83 მილიონით ბუნებრივი აირი იკავებს, რომლის იმპორტიც წლიურად 113%-ით არის გაზრდილი. ყველაზე მეტად 650%-ით გაზრდილია ქვანახშირის იმპორტი. მას მოსდევს მინის ბოთლების იმპორტი 154%-ია აღზრდა. დევიდ ოსალივანი და მისი ჯგუფი ბიზნესის ნაწილს შეხვდა, როგორც უკვე გითხარით, როგორც ჩანს, შერჩევა ძალიან ვიწრო და მწირი იყო, თუმცა მინ შეხვდა, შთაბეჭდილებები ჩვენს გაგვიზიარა.
ყველაზე მნიშვნელოვანი რაც იყო ამ შეხვედრაზე აინტერესებდათ რა თქმა უნდა ბიზნესის განწყობა. იმიტომ რომ მიუხედავად იმისა რომ საქართველოს ოფიციალურად სანქციებს არ არის შეერთებული, საქართველოს უახლოეს პერიოდში უნდა მიიღოს კანდიდატის სტატუსი და რა თქმა უნდა ამისთვის ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ როგორც სახელმწიფო აგრეთვე ბიზნეს სექტორი რა შეიძლება დროულად გახდეთ ევროკავშირის სრულფასოვანი წევრი. ამიტომ თქვა ის განწყობა ბიზნესის რა არის კერძო სექტორის რამდენად ემვემხრობი თქვა ევროპულ მომავალს რამდენად ზათვართ რომ უფრო ნათელი ყოფილიყო მათთვის. ამიტომ ფიქრობ რომ ის ვიზიტი კიდევ ერთხელ ცხადყოფს იმას რომ ევროკავშირი თვლის რომ ჩვენ აუცილებლად უნდა გავხდეთ მათი ნაწილი და ჩვენ მაქსიმალური უნდა გავაკეთოთ ამისთვის და მაქსიმალურად გვიწყობენ ხელს რომ თქვა ცნობიერება ამაღლდეს იგივე ბიზნეს სექტორში თუ რა არის ჩვენი მხრიდან გასაკეთებელი იმისთვის რომ ევროკავშირის სტატუსი მივიღოთ პირველ შემთხვევაში და შემდეგ უკვე გავხდეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. აგრეთვე ჩვენ გვქონდა ძალიან აქტიურად განხილვა იმასთან დაკავშირებით თუ როგორ შეიძლება შევამციროთ დამოკიდებულება რუსეთის ბაზართან, რადგანაც სამწუხაროდ ჯერ კიდევ მაღალი არის როგორც იმპორტი, აგრეთვე ექსპორტი რუსეთის მიმართულებით. ამიტომ ვფიქრობ, რომ სამუშაო გაცილებით უფრო მეტი არის. იგივე სანქციებთან დაკავშირებით იყო საუბარი, რომ შეიძლება ომი ძალიან მალე დასრულდეს პირობითად, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ სანქციები, რომელიც რუსეთის მიმართულებით არის დაწესებული ევროპის და ამერიკის მხრიდან, სწრაფად მოიხსნება და ეს შეიძლება კიდევ უფრო მეტხანს წლები გაგრძელდეს და ამისთვის საქართველოს რამდენად თვარ ძად ეს რა თქმა უნდა იყო თქვა ერთ-ერთი განსახილველი საკითხი. გუშინ ჩატარდა შეხვედრა, რომელსაც მრავალი ასოციაცია დაესწრო. ევროკავშირის წარმომადგენლებისთვის ძალიან მნიშვნელოვანია იმის გაგება, თუ როგორ რეაგირებს ამ ყველაფერზე ქართული ბიზნესი. მთავარი შეკითხვა ის იყო, როგორ ახდენს საქართველოს პრევენციას და აკონტროლებს კომპანიებს, თავი არ არიდონ სანქციებს, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. პირველ რიგში ევროკავშირი პატივს ცემს საქართველოს გადაწყვეტილებას, დარჩეს ნეიტრალური, ასევე პატივს ცემს ძალისხმევას, რომელსაც ქვეყანა იჩენს სანქციების დაცვის მიმართულებით. რაც შეეხება საფინანსო სექტორს, კიდევ ერთხელ დადასტურდა, რომ ეროვნული ბანკი ძალიან კარგად აკონტროლებს თითოეულ ტრანზაქციას. ასევე ყველა ბანკი და მთელი ფინანსური სექტორია ჩართული ამ პროცესში, რომ ნებისმიერი საეჭო ტრანზაქცია აისახოს. იგივე ხდება მიკროსაფინანსო სექტორშიც, საკმაოდ გამჭვირვალე სისტემაა. ასევე აქამდე საქართველოდან საქონელი მწვანე დერეფნის გავლით გადიოდა, ახლა თითქმის 80% საბაჟოზე უფრო გულდასმით მოწმდება. ევროკავშირისთვის რა თქმა უნდა მნიშვნელოვანია, რომ რუსეთ სანქციების გვერდის ავლით არ მიიღოს მისთვის აუცილებელი პროდუქცია და მასალები, სხვადასხვა ტიპის სამხედრო აღჭურვილობა, საკვები პროდუქტები. რაც შეეხება იმ პროდუქტს, რითაც საქართველოს რუსეთთან ვაჭრობს, ეს არ ექვემდებარება სანქციებს. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს მოსაზღვრე ქვეყანაა და ბიზნესის წარმოების მარტივი გზა რუსეთთან მიმოცვლა. ერთადერთი გზა, რომ საქართველოს რუსეთთან შეამციროს ვაჭრობა, ისაა, რომ ექსპორტი ევროკავშირში ევროპულ ქვეყნებთან გაზარდოს. ზუსტად ამაში ეხმარება საქართველოს ევროკავშირის სხვადასხვა შეთანხმებით, მაგალითად ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო სივრცის შესახებ შეთანხმებით. ჩვენ ვცდილობთ დავეხმაროთ ქართულ კომპანიებს. რას ცვლის სანქციების მე-11 პაკეტი? ფაქტია, რომ უკრაინის ომმა საქართველოს ეკონომიკას ორნიშნა ზრდა მოუტანა. რა როლი შეიძლება შეასრულონ ამ სანქციებმა? ზვიად ხორგუაშვილი მიერთდება სტუდიაში. მოგესალმები, ზვიად. გამარჯობა, მადლობა. დიდი მადლობა, რომ ხარ ჩემთან ერთად. აი, რას უნდა ველოდოთ აი ამ სანქციების მე-11 პაკეტის კვალდაკვალ? რა ტიპის ცვლილებებს თქვათ საქართველოს ეკონომიკის სტრუქტურაში და აი ეს მოკლე მიმოხილვა რაც იყო რიცხვი ში ვთქვათ აი შეცვლილი შეცვლილ სტრუქტურას ვთქვათ როგორ აფასებ? კი ბატონო, ეს მე-11 პაკეტი ნაწილობრივ გაღრმავება წინა ტიპის სანქციების, რაც იყო მაგალითად უფრო მეტი ადამიანზე ვრცელდება, ვთქვათ ინდივიდებზე კომპანიები დაემატნენ რუსეთთან დაკავშირებულები, მაგრამ აი ახლა ფუნდამენტური ცვლილება ის არის, რომ იქიდან გამომდინარე, რომ წინა სანქციებმა ის ეფექტურად არ იმუშავა, როგორც ელოდებოდა დასავლური ქვეყნები, იქნება გამომდინარე, რომ თავს არიდებს რუსეთი, თქვათ იქიდან ჩინეთი ნაყიდულობს რაღაცებს, ინდოეთი ნაყიდულობს რაღაცებს, სხვადასხვა ქვეყნები ნაყიდულობს რაღაცებს. იქნება ეს სამხარობლო საქონელი თუ იქნება ეს ისეთი საქონელი, რომელიც პირველ რიგში პრიორიტეტულია, რომ არ იყიდოს როგორც არის მაღალტექნოლოგიური საქონელი, ესეთი საქონელი, რომელსაც გამოიყენებს თავდაცვიანობის ამაღლებისთვის. და ეს მე-11 პაკეტი უმეტესწილად აი სწორედ ამას ეხება, რომ ისეთი ქვეყნები, რომლებზეც არის ეჭვიან მცირედი
რაც დაადასტურებული ინფორმაცია მაინც რომ იქაური კომპანიები მუშაობენ იმაზე რომ რაც რუსეთში შევიდეს ეს ტიპის საქონელი, მათ შეეხება სანქციები, როგორც რაღაც თლიანად ქვეყანას, ხო ეს ჯერ კიდე რაც განხილვისაგანია, არამედ აი ამ სხვადასხვა ბიზნესის და სექტორის წარმომადგენლებს მთლიანად ევროკავშირმა უთხრას არა აღარ გეთანამშრომლები. აი ეს რაღაც ახლა უკვე მოხდა მ-11 პაკეტით, მაგალითად სამი ჩინური კომპანია და პირველად იყო ის რომ ჩინურ კომპანიებს შეეხო ეს სანქციები, ორი ყაზახური კომპანია, მათ შორის სომხური კომპანიაც არის, ხო? ამიტომ აი ეს მიმართულება მთლიანად არის იმაზე რომ ახლა ევროკავშირი ყურადღებას და ამერიკაც ყურადღებას ამახვილებს იმაზე, რომ არა უშუალოდ რუსეთს რუსული კომპანიები რას აკეთებენ, არამედ რუსული კომპანიების სხვა ჭალებში შუამავლების დახმარებით, როგორც ცდილობენ თავი არიდონ სანქციებს და ნუ ეს ლოგიკურიც იყო, იქიდან გამომდინარე, რომ უკვე დიდი ხანია სამწუხაროდ ცხადია, რომ სანქციებმა ისე არ იმუშავა, როგორც ყველას გვეგონა. ხო, ამიტომ მე მგონია, რომ რამოდენიმე ხანში კიდევ გაგრძელდება, შეიძლება დამატებით კიდე სხვა პაკეტებიც ვიხილოთ ძალიან მალე, იქიდან გამომდინარე, რომ ახლაც ხო რომ ნახოთ, არის რაღაც მნიშვნელოვანი ნაბიჯები, როგორიც არის ვთქვათ, აი მაგალითად გერმანია და პოლონეთი მთლიანად უარსაუბრობენ, ესე იგი დრუჟბა არის ასეთი, საიდანაც ნავთობპროდუქტებს იღებენ, ამაზე უარი თქვან რამოდენიმე თვეში მთლიანად. ასევე ესეთი მნიშვნელოვანი ამბავი ამანდ, რომ რუსეთში რეგისტრირებული ნებისმიერი ტრანზიტული მანქანა საერთოდ ევროკავშირის ტერიტორიაზე ვეღარ მოხვდება. და ასე შემდეგ, ანუ არის ეს ტიპის წრულწრულით რაღაცები, მნიშვნელოვანი რაღაცებია, მაგრამ იმის თქმა მინდა, რომ საბოლოო ჯამში სადამდე მივდივართ, ხო, მივდივართ იქამდე, რომ რუსეთთან მაქსიმალურად ყველანაირი ეკონომიკური ურთიერთობის გაწყვეტისკენ მიდის გზა. ანუ ეს რო ავიღოთ, აი წარმოვიდგენთ, რომ ერთი წლის წინ მთლიანად უარი ეთქვა ყველაფერზე ევროკავშირს, ნუ ასე არ გამოვიდო და ბევრი მიზეზის გამო, მათ შორის აი ახლაც მაგალითად რაღაც გამონაკლისი აქვს მაგალითად იაპონიას რუსულ გასთან დაკავშირებით, იქიდან გამომდინარე, რომ რაღაც უარი რო თქვას, მთლიანად რაღაც მათი კონკურენციულ საფრთხეობას პრობლემები შეექმნება. ხო, ამიტომ ესეც კლავ არის, აი როგორც მეცხრე იყო, მეათე იყო, მოლოდინი იყო, სულ რაღაც რიგში კიდევ იქნებოდა სანქციები, ეს ასეთი არაფერი არ სრულდება ამით, ეს რაღაც არის რაღაც გადამწყვეტი დარტყმა, რომ მიაყენო ვიღაცას, არა, უბრალოდ ეხა უფრო პრიორიტეტები გაასწორეს იქითკენ, რომ არა მხოლოდ რუსეთი, არამედ რუსეთს ვინც ეხმარება სანქციების თავის არიდებაში, იმაძეც გააკეთონ სწორება. ხო, და ერთი აქცენტი, რაც ასევე ჩვენ მოვისმინეთ, რომ ბიზნესთან შეხვედრაზე ღიად ითქვა უკვე, რომ შესაძლოა ომი მოკლე პერიოდში დასრულდეს, მაგრამ სანქციების მოქმედება, ესე ვთქვათ, მოკლე პერიოდში არ დასრულდება და თქვენ, ვთქვათ, ქართული ბიზნესი ხართ თუ არა მზად ამისთვის. აი, რით უნდა გავზომოთ, ვთქვათ, ქართული ბიზნესი როგორც ასეთი არის თუ არა მზად ამისთვის და აი აქ თუ ხედავთ სახელმწიფოს როლს რაიმე ტიპის ნაწილში, ვთქვათ, იგივე გადაზღვევის ნაწილში, ვთქვათ, არ ვიცი, ახალი სავაჭრო ხელშეკრულებების ნაწილში, მეტი ხელშეწყობა, ვთქვათ, ევროკავშირის ბაზარზე გასვლის, ჭკვიანური ხელშეწყობა, არა მხოლოდ სუბსიდიები და ასე შემდეგ. ხო, ზოგადად საბაზრო ეკონომიკას და განსაკუთრებით ისეთ ქვეყანაში, როგორც საქართველოა, ასე თუ ისე რაც რეგიონში გვაქვს ეკონომიკური თავისუფლება სხვებთან შედარებით უარესდება თქო ბოლო პერიოდში, მაგრამ ამის მიუხედავად მაინც რაღაც კარგი მდგომარეობა იმ თვალსაზრისით, არა თქო საკუთრების დაცულობის თვალსაზრისით, არა სასამართლოს თვალსაზრისით, არამედ რაღაც უფრო მოქნილია ხოლმე ქართული ეკონომიკა, ეს ნახეთ 2009 წელს მაგალითად, მსოფლიო გლობალური ფინანსური კრიზის დროს, ეს ნახეთ მათ შორის ახლაც, რომ რაღაც ეკონომიკამ ხო თავის ან ხელისუფლებას ხო არაფერი გაუკეთებია რეალურად, ანუ ის ეკონომიკის დარაც გვაქვს, არის ის, რომ რაღაც ეკონომიკა მოახდინა რაღაც შეწოვა იმის, რომ აი თავისით მოხდა, რომ შემოვიდა ბევრი ხალხი, შემოვიდა ბევრი ფული. და ორნიშნა ეკონომიკურ ზრდაზე საუბრობთ. ხო. თორემ თქვა სხვადასხვა საინვესტიციო ბანკები ამბობენ, რომ ეკონომიკა 5%-ზე მეტად მაინც გაიზრდება და მიუხედავად იმისა, თქვა ეს შოკი იქნებოდა თუ არა. მაინც ეს შევიტანდი მაგაში, იქნებ გამინდა რომ ეს საინვესტიციო ორგანიზაციებიც მანამდეც და მე ძირითადად ამ ფორკასტებში ხშირად ცდებიან ხოლმე, არა თუ ეგენი მსოფლიო ბანკი ცდება ხოლმე უმეტესად ნებისმიერ პროგნოზს როცა აკეთებს ეკონომიკური ზრდის. ხო, ანუ ის იმდენად კომპლექსურია ეს საკითხი, მაგრამ კითხვას რო დაუბრუნდე, 2006 წელს რუსეთის წილი ვაჭრობაში იყო 15%-ზე მეტი. და 2006 წელს ემბარგოს შემდეგ
საქართველოს მაინც 2006 წელს ჰქონდა 10% ამდე ეკონომიკური ზრდა და 2007 წელს დადო 10%-ზე მეტი დაახლოებით 12.7 ეკონომიკური პროცენტი ეკონომიკური ზრდა. ხო, აქედან გამომდინარე ის, რომ ჩვენ ახლა რაღაც თუ რუსეთზე სანქციები კიდე გაღრმავდება, რუსეთ ჩამოიშლება, ამით საქართველოს ეკონომიკა მიყვება, არასწორია, არანაირად ამის თქმა, ბევრი მიზეზის გამო. Ну, პირველი მიზეზი არის ის, რომ ეს დროებითი ეფექტი გვაქვს ახლა, აი, რომ დავითვალოთ, თქვათ, რუსეთის წილი რა იყო 2022 წლის ეკონომიკაში, იყო ძალიან მაღალი, 25%. თუ ავიღებთ, თქვათ, ექსპორტს, იმპორტს, ფულადგზავნილებს, ტურიზმიდან შემოსულ წინაფულად ნაკადებს, ინვესტიციებს, თუმცა ინვესტიები ძალიან დაბალი იყო და ისტორიულად დაბალია და რუსეთი არასდროს არ ყოფილა საქართველოსთვის ინვესტორი ქვეყანა. 25% იყო დაახლოებით ეკონომიკასთან მიმართებაში, მაგრამ ეს იყო 2022 წელს. რომ ნახოთ მაგალითად 2021 წელი, ან მანამდე კიდევ, ხო, 15%-ზე ნაკლებია, მაგრამ თუ ავიღებთ დასავლურ, მაგალითად მხოლოდ ევროკავშირი და ამერიკა რო ავიღოთ, არის დაახლოებით 35%. თუ ამას თუ დაემატებ ხა კანადა, იაპონია, ავსტრალია და კიდე სხვა ქვეყნები, კიდე უფრო, ანუ ჩვენ გაცილებით მეტად დამოკიდებულები ვართ დასავლურ ქვეყნებზე და განვითარებულ ქვეყნებზე და არ მხოლოდ დამოკიდებულები, არამედ დივერსიფიცირებული გვაქვს, გვინდა არ გვინდა. სამწუხაროდ, ნუ ხა ეს რაც მოხდა, სამწუხარო იმ ხრივა, რომ დივერსიფიკაციის თვალსაზრისით კი პრობლემები ნამდვილად არის, ხელისუფლებისთვის რა შეიძლება იყოს ხო შემდეგი ნაბიჯები, ნუ მე ნაკლებად წარმოვიდგენი ეს ამ ხელისუფლებამ გააკეთოს, მაგრამ სხვა თამაბარ პირობებში არის რა, რომ მეტი ეკონომიკური თავისუფლება საჭირო, იმიტომ რომ წარმოებლურობა გაგვეზარდოს, იქიდან გამომდინარე რომ ხარისხი გავზარდოთ, უფრო მაღალი ღირებულების პროდუქცია გავიტანოთ და მაღალი ღირებულების პროდუქცია რუსეთში არ გადის, გადის ნორმალურ ქვეყნებში, ევროკავშირის ქვეყნებში. იგივე ხება მსყიდველობით უნარიანობა გაიზარდოს, ანუ უფრო მეტი შემოვიტანოთ ევროკავშირიდან და ნაკლები რუსეთიდან და პირველ რიგში თქვენც ახსენეთ, ხო, როცა საუბრობდით, ნავთო პროდუქტებს და გაზზე დამოკიდებულება საკმაოდ დიდი წილია ჩვენ ვაჭრობაში რუსეთთან მიმართებაში რო ავიღოთ. ხო, აი ამ ხრივ არის მნიშვნელოვანი რომ ნაბიჯები გადაიდგას, ის რომ საერთოდ აღარ ვიყოთ დამოკიდებული. ხა წარმოიდგინეთ გერმანია ამბობს რომ საერთოდ აღარ იქნება დამოკიდებული რუსულ არც გაზზე და არც ნავთობზე და საქართველოს რომელიც უფრო მეტ რად აღიქვამს რუსეთი საქართველოს და საქართველოდან ანალოგიურად იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ტერიტორიები ოკუპირებული აქვს და რა ვიცი, 1000 უბედურებას გვიკეთებს, სულ აღარაფერ თქვა უკრაინაში რეებსაც აკეთებს მაგაზე, ცალსახარო. და მისთვის შესაძლოა უფრო ადვილად ჩვენ ვარ ამ ნაწილში. შეიძლება ის იყოს ხარჯიანი, მაგრამ ის რომ აი ჩვენ ეკონომიკა რაღაც გლეხებს პრობლემებს შეექმნათ, რაც ხელისუფლების ჩიდან გვესმის ხოლმე, ეს განცხადები, ეს არის ყველაფერი ტყუილი, არა, შეიძლება იყოს ხო ცირედით უფრო მეტად ხარჯიანი რომ გადავერთოთ სხვა ბაზრებზე, მაგრამ ეს ყველაფერი პირიქით აბლო გზელოდი თვალსაზრისით პირიქით კარგი იქნება ქვეყნის. კი და ზუსტად ეს არის ხოლმე ჩვენი მხარდამჭერების, ესე ვთქვათ, მთავარი აქცენტიც, როდესაც ისინი საუბრობენ, რომ რაც შენ ახსენე, ვთქვათ, იგივე ნავთობის ნაწილში, იგივე ინვესტიციების მიმართულებით, სადაც ტრადიციულად საქართველოს არასდროს ყოფილა დამოკიდებული რუსეთზე, სწორედ აქ და ამ ნაწილში არ გაიზარდოს ეს დამოკიდებულება და ეს ტენდენცია არ აჩვენოს საქართველოს ამ საშინელი ომის ფონზე. უგმის მადლობა ზვიად, რომ იყავით ჩემთან ერთად. ზვიად ხორგუაშვილი იყო სტუმრად ანალიტიკაში, დიდი მადლობა მას. როგორ მიდის საქართველოს ევროკომისიის 12 პირობის შესრულებისკენ? დღეს სტატუს მეტრის მორიგი წარდგენა იყო, ნახოთ ჩვენი სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელებ საუბარს უკვე ჩვენ შემაჯამებელ სტუმრებთან, გიორგი მელაშვილი და გიორგი რუხაძე შემომიერთებიან რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში. უკვე ნახევარ წელზე ნაკლები რჩება იმისთვის, რომ საქართველოს ისტორიული შესაძლებლობა გამოიყენოს და ევროკომისიის მიერ განსაზღვრული ყველა პირობა შეასრულოს. თუმცა როგორც 8 არასამთავრობო ორგანიზაციის სტატუს მეტრში აღნიშნული 12 რეკომენდაციიდან ქართულმა უცნებამ ამ დროისთვის მხოლოდ ერთი, ევროპის ადამიანის უფლებათა სასამართლოს გადაწყვეტილებების გათვალისწინება შეასრულა. მეტწილად შესრულებულია ორგანიზებული დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლა და გენდერული თანასწორობისა და ქალთა მიმართ ძალადობის შესახებ რეკომენდაციები. ანგარიშის თანახმად ნაწილობრივაა შესრულებული მეორე, მესამე, მეოთხე, მერვე და მე-12 რეკომენდაციები. აღსანიშნავია, რომ ამ დროისთვის 4 რეკომენდაცია შესასრულებელია, მათ შორის მედიის დამოუკიდებლობა, რომელიც ისაკითხია, რომელზეც არასამთავრობო ორგანიზაციები ყურადღებას ამახვილებენ. მედია პლურალიზმის მხრივ რეკომენდაციის შეუსრულებლობის გამო კრიტიკა ქართულმა უცნებამ ევროკომისიისგან გასულ კვირას მიიღო. რჩება მნიშვნელოვანი საკითხები, გარკვეული საკითხები, რომელიც აუცილებლად უნდა შესრულდეს. მედიის თავისუფლების ნაწილში არის მაგალითად მოუწყობლობის სახებ კანონში ცვლილებები, რომლის პროცესის დაიწყო პარლამენტში, თუმცა ეს პროცესი ბოლომდე უნდა მივიდეს. არის მაგალითად ჟურნალისტების
ზე თავდასხმის გამოძიების საკითხები, მათი მოსმენის გამოძიების საკითხები, უკანონო მოსმენის გამოძიების საკითხები. აღსანიშნავია, რომ მედიის თავისუფლების პრიორიტეტის ერთ-ერთი მოლოდინი ნიკა გვარამიას პატიმრობიდან გათავისუფლება შესრულებულია. ორგანიზაციების ნაწილი იმედოვნებს, რომ მთავარი არხის გენერალური დირექტორის შეწყალებით პოლარიზაცია შემცირდება. ჩემი აზრით და სამხედრო საზოგადოების დიდი ნაწილი ზუსტად ამისკენ მოუწოდება პრეზიდენტს, რომ ეს ნაბიჯი გადაედგა, შესაბამისად ჩვენ თვლით, რომ ეს იყო სწორი გადაწყვეტილება და სწორი ნაბიჯი. Და რაც შეეხება იმას, თუ დაუშვათ დეპოლარიზაციის მიმართულებით კიდევ რამდენად შეიძლება ხელი შეუწყოს, იმედია ეს ხელი შეუწყოს, დარწმუნებით რა თქმა უნდა ამის თქმა ძალიან ძნელი იქნება. ეს იყო ის, რაც სხვათა შორის იგივე ევროკომისიამ, როცა თავის შუალედური შეფასება წარმოადგინა, მანაც გააჟღერა ეს ასე ვთქვათ რეკომენდაცია, ასევე ეს მნიშვნელოვანი ნაწილი. თუმცა პოლარიზაციის შემცირებას მხოლოდ ნიკა გვარამიას ციხიდან გამოსვლა ვერ უშველის, რადგან საკმაოდ ბევრია ჩამონათვალი იმისა, თუ რა უნდა გაკეთდეს დეპოლარიზაციისთვის, ანუ პირველი რეკომენდაციის შესასრულებლად. აღსანიშნავია, რომ ქართული ოცნება პირველი პრიორიტეტის შესრულებაზე პასუხისმგებლობას ოპოზიციას აკისრებს, რომელსაც შეურაცხმყოფელი ეპითეტებითაც მიმართავს. ანგარიშის მიხედვით, მართველი გუნდისა და ოპოზიციის მხრიდან ერთმანეთის მიმართ გამოხატული შეურაცხყოფები პოლარიზაციას კიდევ უფრო ზრდის. არასამთავრობო სექტორში მიაჩნიათ, რომ თუ ქართული ოცნება ოპონენტებისა და განსაკუთრებით ევროპარლამენტარების მიმართ რიტორიკას შეცვლის, კანდიდატის სტატუსის მიღება უფრო რეალური გახდება. სულ მინიმუმ ჩვენ უნდა ვნახოთ იმ ტრული რიტორიკის შემცირება, როგორც საზოგადოებრივი ორგანიზაციების, ოპოზიციური პარტიების, საზოგადოების ცალკეული წევრების მიმართ, ასევე ევროკავშირის მიმართ, ეს ანტიდასალური განცხადებები, რომელიც ამ პერიოდის განმავლობაში ისმოდა. სულ მინიმუმ, რომ ვთქვათ, აი ესეთი ტიპის რიტორიკა თუ შემცირდება და დავინახოთ ხელისუფლების სურვილს, რომ ის დგავს ნაბიჯებს, რომ ჩვენ მართლა აჩვენოს ევროკავშირის პროგრესი, ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ჩვენ გვაქვს შანსი. პოლარიზაცია გაზრდილია არასამთავრობო სექტორსა და მთავრობას შორისაც. გაუცხოება მხარეებს შორის, განსაკუთრებით აგენტების შესახებ კანონის დღისშუქზე გამოჩენის შემდეგ დაიწყო. უკან გაწეულმა კანონმა ვერ შეძლო როგორც მთავრობასა და სამოქალაქო საზოგადოებას, ისე მთავრობასა და პოლიტიკურ პარტიებს შორის პოლარიზაციის შემცირება. შესაბამისად, რეკომენდაცია ნომერი 10 შეუსრულებელია. ამ პუნქტთან ერთად შეუსრულებელი რჩება დეოლიგარქიზაციის მოთხოვნაც. მიუხედავად იმისა, რომ ქართულმა ოცნებამ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონ პროექტი შეიმუშავა ვენეციის კომისიის უარყოფითი დასკვნის შემდეგ, მისი მიღების დეკემბრამდე გადავადება მოუწია. ჩვენ ნახეთ რამოდენიმე მოქმედება, რომელმაც ცოტათი მცირე ნაბიჯებით, მაგრამ პროცესი უფრო ოპტიმისტური გახადა. ეს იყო პირველ რიგში და უმთავრესი, რა თქმა უნდა, პრეზიდენტის გადაწყვეტილება, რასთანაც ბუნებრივი არაფერი საერთო არ აქვს აღმასრულებელ ხელისუფლებას, მაგრამ საბოლოო ჯამში ქვეყანაში მიღებული პოზიტიური ნაბიჯია. მაგრამ ამის გარდა ჩვენ ვნახეთ ხელისუფლების განაცხადი, რომ დეოლიგარქიზაციის კანონს ინფორმით, როგორითაც აპირებდნენ მიიღათ, აღარ მიიღებენ და წლის ბოლომდე გადადეს და მოუთმენლად ველოდები, რას იზავს საარჩევნო კანონმდებლობაზე პრეზიდენტის ვეტოსთან დაკავშირებით. ეს არის პირობები ევროკომისიის მიერ საქართველოს და მიმართებაში და საქართველო ვალდებული არის, რომ შეასრულოს ეს პირობები იმისათვის, რომ მიიღოს კანდიდატის სტატუსი. თუ რა თქმა უნდა არ შეასრულებს, შესაბამისად მას არ ქონია ამის ინტერესი, ასე გამოდის. იმისთვის, რომ დეოლიგარქიზაციის კანონი შესრულებულად ჩაითვალოს, მისი სისტემური გზით მოგვარებაა საჭირო. ამისთვის კი მნიშვნელოვანი ბუნებრივია დამოუკიდებელი სასამართლოცაა. სასამართლოს რეფორმა კი მართველ გუნდს ბოლომდე არ მიუყვანია. ოპოზიციაში, რომელზეც ქართული ოცნება ამტკიცებს, რომ კანდიდატის სტატუსის მიღება არ სურს, აცხადებენ, რომ ქართული ოცნების რეალური ამოცანაა რეკომენდაციების შეუსრულებლობით ევროკომისიას საფუძველი მისცეს, რომ საქართველომ წლის ბოლომდე ევროკავშირის კანდიდატი ქვეყნის სტატუსი არ მიიღოს. არცერთ ჩემს კოლეგას ოპოზიციიდან გარდა პოზიტიური გზავნილისა კანდიდატის სტატუსზე არც ბრიუსელში, არც სხვა საერთაშორისო პარტნიორებთან ადგილზე არ უთქვავს და მე შემიძლია გითხრათ ერთი მაგალითი ძალიან მარტივი. როდესაც ბოლო სამუშაო ჯგუფი იყო მაგალითად საერთო სასამართლოების შესახებ კანონმდებლობაზე და იუსტიციის უმაღლესი საბჭოს არამოსამართლე წევრების არჩევაზე, მე პირადად რამდენიმე კოლეგასთან ერთად ვიყავი ზუსტად სამუშაო ჯგუფის წევრი. არცერთი ჩემი რეკომენდაცია არცერთი ოპოზიციის და სამოქალაქო სექტორის რეკომენდაციები არ იყო გათვალისწინებული. ჯიუტათი მეორები, კობახიძე, მდინარაძე, ძმანი მათნი, რომ მათ შესრულებული აქვს პუნქტები. ეს ნიშნავს, რომ მათ განზრახვაც კი არა აქვთ ამ პუნქტების შესრულების, იმიტომ რომ როდესაც შენ გეუბნება რეკომენდაციის გამცემი, რომ არ არის შესრულებული სხვა პუნქტი, შენ მაინც ჯიუტათი მეორებ და ქართული ოცნება ჯიუტათი მეორებს. ერთი და იგივეს როგორმე შესრულებაში შეიყვანო საზოგადოება, ეს ნიშნავს, რომ განზრახვა არ არის. არ არის ნება და ეს
ამას მივყავართ დასკვნამდე, რომ ქართველი ოცნები 60-ანად ჩაურაზოს ევროპისკენ მიმავალი კარები ჩვენ საზოგადოებას, ჩვენ თანამოქალაქეებს. Сул ცოტა დრო რჩება იქამდე, სანამ ევროკავშირი გადაწყვეტს, ვიმსახურებთ თუ არა გაერთიანებას, კიდევ უფრო მივუახლოვდეთ. Რვა არასამთავრობო ორგანიზაციისგან განსხვავებით, ევროკომისიაში ფიქრობენ, რომ საქართველოს ამ დროისთვის სამი რეკომენდაცია სრულად აქვს შესრულებული. Თავრობა გვარწმუნებს, რომ შედარებით მეტი პუნქტი შეასრულა. Ირაკლი კობახიძე კი გვპირდება, რომ დეტალურ ანგარიშს 12 რეკომენდაციის შესრულების მხრივ მალე წარმოგვიდგენს. იგა ბენიამი მუშავა ანალიტიკასთვის, მადლობა მას. დაახლოებით 4 თვე რჩება იმისთვის, რომ ხელისუფლებამ ისტორიული შესაძლებლობა გამოიყენოს და ევროკომისიის მიერ განსაზღვრული ყველა პირობა შეასრულოს. გააქტიურდა სამოქალაქო საზოგადოებაც, ეს უკვე რიგით მეოთხე შეფასების დოკუმენტია, სტატუსმეტრი, რომელიც ღია საზოგადოების ფონდის ლიდერობით 8 საზოგადოებრივმა ორგანიზაციამ მოამზადა. როგორც სიუჟეტიდანაც გავიგეთ, ამ ეტაპზე ამ შეფასების მიხედვით საზოგადოებრივი ორგანიზაციების შეფასებით მოცემულ პერიოდში სრულად არის შესრულებული ერთი პირობა, მეტწილად შესრულებულია ორი პირობა, ნაწილობრივ შესრულებულია ხუთი პირობა და შესასრულებელია ევროკავშირის 4 პირობა. გიორგი მელაშვილთან და გიორგი რუხაძესთან ერთად ვაგრძელებ პირდაპირ ეთერს. მოგესალმებით და დიდი მადლობა თქვენი დროისთვის. ბატონო გიორგი, აი უფრო ოპტიმიストური გახდა თუ არა процесси. Калбатон Тинахидашелс усмендит, ახლა მე და თქვენ ერთად და მან ზუსტად ეს ფრაზა გამოიყენა, რომ უფრო ოპტიმიストურია დღეს პროცესი. მე და თქვენ არაერთხელ საუბრობთ ხოლმე ამ თემებზე. უფრო ოპტიმიストურად ხართ თქვენს მომართულ. სამწუხაროდ არა. სამწუხაროდ არა. ოპტიმიზმის შეგრძნება საჩენს ის, რომ ამ შემთხვევაში ნიკა გვარამია თავისუფალია და ეს შეიძლება განვიხილოთ ერთის მხრივ მეშვიდე პუნქტის, ანუ მედიის პლურალიზმის თავისუფლების, ასე ვთქვათ, მუხლის შესრულებად ვერ განვიხილავთ, ხო, მაგრამ ნუ წინსვლად, ხო, ამ მიმართულებით, მაგრამ აქ საქართველოს ხელისუფლების როლი და წილი ნულოვანია პირიქით. საქართველოს ხელისუფლება ეწინააღმდეგებოდა და დღესაც ეწინააღმდეგება ამ ნაბიჯს და მეორეს მხრივ დეპოლარიზაციის პუნქტსაც შეიძლება ხელი შეუწყოს, ხო, ამან. მაგრამ რეალურად რას ხედავ? მე მეტპოლარიზაციას ხედავ სამწუხაროდ. რაც დღეს ხდება თბილისის ქუჩებში, ეს არის პოლარიზაციის შედეგი. და ბოლო ორი კვირის განმავლობაში შემიძლია ჩამოთვალო 5 ადამიანი, რომელსაც თავს დაესხნენ და ეს არის ახალისებული საქართველოს ხელისუფლების მხრიდან. ანუ აი რანაირად შეიძლება ვთქვათ, რომ პოლარიზაცია შემცირდა. პირიქით, სამწუხაროდ გაიზარდა. და რადგანაც საბოლოო ჯამში კანდიდატის სტატუსის მინიჭებას პოლიტიკოსები გადაწყვეტენ და ამისათვის საჭიროა კონსენსუსი, ანუ 27 წელმა ქვეყანამ კი მეთაურმა დადებითი, ასე ვთქვათ, თავს ხო არ მოიტყუებენ ეს ადამიანები, ანუ როდესაც სიტყვაზე კომისია იტყვის, რომ ანუ რაღაცა შესრულდა, რაღაცა არ შესრულდა, მაგრამ ამ ადამიანებმა ხო იციან საქართველოს რა ვითარება. და ხა სიტუაციაზე ვინმე მრო თქვას, რომ პოლარიზაციის მუხლი შესრულებულია, დეპოლარიზაციის არ არის შესრულებული სამწუხაროდ და თუმცა რას ხავს? რა ვინ მოიწვევს აი ამ ამბავს? ხავს ევროკომისიაც, ანუ ამის შესრულებას მე მგონი ბევრი წელი დასჭირდება კიდევ, ასე რომ განვიხილოთ, რომ ახლა ყველა ეს 12 წინაპირობა შესასრულებელია, მაგრამ აი ამ პატარა ნაბიჯებმა, ვთქვათ, აი ნების გამოხატვამ, თუნდაც რაც ნიკა გვარამიასთან მიმართებით ნახეთ. ხო, შესრულებას ხო არ გამოუხატია. ეს იყო პრეზიდენტის ამოდი, ასე ვთქვათ, აჯანყება აღმასრულებელი ხელისუფლების წინააღმდეგ, ხო? ანუ რეალურად თვალი გაუსწორებთ წინამდილეს, ჩვენ ხომ არ მოვიტყუებთ თავს. ეს რო ყოფილიყო სასამართლოს გადაწყვეტილება ამ შემთხვევაში მესამე ინსტანციის, აბსოლუტურად სხვა დონის, ასე ვთქვათ, აქტი იქნებოდა ამ ხრივ, იმიტომ რომ ეს იქნებოდა დეპოლარიზაციის, ეს იქნებოდა ნიშანი სასამართლოს დამოუკიდებლობის, ეს იქნებოდა ნიშანი თუ სასამართლო დამოუკიდებელი არის, მაშინ ხელისუფლების ნების, ხო? მაგრამ პრეზიდენტის მხრიდან ამის გაკეთება, კი, სწორი ნაბიჯი იყო, ორი აზრი არ არსებობს. მადლობა ქალბატონ პრეზიდენტს. ორი აკაც ორი აზრი არის, მაგრამ ეს არ არის საქართველოს ხელისუფლების პოლიტიკური ნების შედეგი, სამწუხაროდ. ხო, მაგრამ ამას თავი დავანებოთ. მე რას ვამბობ, რომ ანუ კომისია აი ამ ყველაფერს შეაფასებს ტექნიკური პარამეტრებით და იტყვის, რომ ანუ სიტყვაზე აი სამი ამ შემთხვევაში
ჩვენო შუალედურ ანგარიშში, ზეპირ ანგარიში დავინახეთ, ასეთი რაღაცა რომ ის ადამი ის ხალხი ამბობს რომ 3 შესრულებულია და 9 არ არის შესრულებული. ამ 9-დან რაღაც ნაწილებზე მუშაობა დაწყებულია, ანუ ნაწილობრივ არის შესრულებული, რაღაცა მიმართულებით საერთოდ პროგრესი არ არის. არიყო, ასე ვთქვათ, და რაღაც მიმართულებით არის ლიმიტირებული პროგრესი, ხო? თან ასევე ჩვენ უნდა დავინახოთ რა. უყურეთ, ერთი წელი გავიდა ცოტა მეტი, მას შემდეგ რაც საქართველოს გამოუწერეს ეს 12 პუნქტი, ხო? ერთი წელი გავიდა, დარჩენილი არის სულ რამდენიმე თვე. აი ამ ხნის განმავლობაში 3-ია შესრულებული და 9 არ არის შესრულებული. ახლა უყურეთ, ჩვენ რო შევხედოთ, აი რა ტიპის მუხლებია შესრულებული და რა ტიპის მუხლები არ არის შესრულებული. კი, შედარებით ტექნიკური მუხლები არის შესრულებული და სადაც თქვათ პოლიტიკური ნება საჭირო, რაც რეალურად სახელმწიფოს მოწყობის, ასე ვთქვათ, ფუნდამენტებია, იქ გვაქვს. ხო, გეტყვით, ანუ აი რა რითი შეგვიძლია, აი როგორ შეიძლება დავაჯგუფოთ ეს ყველაფერი. ის პუნქტები, რომელიც შესრულებულია, ჩემი აზრით და არამხოლოდ ჩემი აზრით, პირდაპირ კავშირში არ არის იმ ტიპის მართლობასთან, რა ტიპის მართლობაც დღეს საქართველოსია და ეს მუხლები არ უქმნის პრობლემას ხელისუფლების ძალაუფლების ვერტიკალს. ის მუხლები სასამართლო და ოლიგარქიზაცია, დეპოლარიზაცია, იმიტომ რომ ხელისუფლების ძალაუფლება პოლარიზაციაზე დგას. შესაბამისად, დეპოლარიზაცია არის ხელისუფლების ამ ფორმით მართვაზე უარის თქმა. სასამართლოს რეფორმა, რომელიც დღეს გამოყენებულია პოლიტიკური სამსჯელო იარაღად. ამაზე უარის თქმა არის, აი ამ ტიპის მართვაზე უარის თქმა. ივანიშვილის გაწევა პოლიტიკიდან არის, ანუ ივანიშვილისთვის ძალაუფლების რაღაცა მეების დათმობა. ამიტომ მგონია, რომ არარეალისტურია, რომ ქართულმა ოცნებამ ეს ნაბიჯები გადადგას, ანუ თვითონ მოიკლოს ძალაუფლება იმისთვის, რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღოს, ოღონდ ის მუხლები, რომლებიც პირდაპირ არ უკავშირდება მათ ვერტიკალს, მათ ძალაუფლებას და რაც ნაკლებს აფრთხეს ქმნის, მაგალითად, ნუ აი ქალების უფლებები რაღაცა, შემდეგ აი ამ მიმართულებით ისინი მზადარიან რაღაც დათმობაზე, მაგრამ აი ამ მიმართულებით მე ვერ ხედავ ნიშნებს. დაგიბრუნდებით, გიორგი მელაშვილთან გადავალ შემდეგი კითხვით, მაგრამ სანამ კითხვას დაგისვამთ, გიორგი, მანამდე მინდა რომ მოგასმენინოთ ევროკავშირის ელჩის კომენტარი, მან რამდენიმე კვირის წინ გააკეთა ეს კომენტარი და მინდა რომ მოვისმინოთ და მე გადმოვალ თქვენთან კითხვით. გასულ წელს, როცა ევროპელმა ლიდერებმა გადაწყვიტეს საქართველოსთვის ევროპული პერსპექტივა მიეცათ, ისინი ასევე შეთანხმდნენ 12 პრიორიტეტზე, სადაც საქართველომ უნდა გააძლიეროს რეფორმები. ეს სამუშაო პროცესია და ამ მიმართულებით ბევრი უკვე გაკეთდა და მინდა მივულოცო მთავრობას ის გადაწყვეტილებები და რეფორმები, რაც უკვე გაატარეს. თუმცა სხვა გადაწყვეტილებები ჯერ კიდევ არ არის მიღებული. ჩვენ გულწრფელად ვიმედოვნებთ, რომ ნახავთ პროგრესს. ამასთან ვიმედოვნებთ, რომ რაც შეიძლება მეტი პროგრესი იქნება მიღწეული 12 პრიორიტეტის განხორციელების კუთხით. ამავდროულად ჩვენ გვჭირდება პოზიტიური კონსტრუქციული სიახლეები საქართველოსთან, გვჭირდება გაუმჯობესდეს საქართველოს აღქმა ევროინსტიტუტებში, ასევე ევროკავშირის 27-ვე წევრ ქვეყანაში. ეს ჩვენი საერთო მიზანია. ჩვენ კი ჩვენი მხრივ ვეცდებით ვიმუშაოთ საქართველოს მთავრობასთან და დავეხმაროთ მათ იმისთვის, რომ შეიქმნას პოზიტიური გარემო 12 პრიორიტეტის განხორციელებაზე დაფუძნებული, ასევე საქართველოს საერთო აღქმაზე დაფუძნებული. აი გიორგი, გესმოდათ ალბათ ევროკავშირის ელჩის კომენტარი და ის ხას უსვამს, რომ მნიშვნელოვანი არის ასევე საქართველოს, ესე ვთქვათ, საერთო აღქმაც. აი ამ აღქმის ნაწილი არის თუ არა, ვთქვათ, საერთაშორისო სანქციების ერთგულება, მათი დაცვა და როგორ ფიქრობთ, ვთქვათ, აი დღეს შექმნილი სურათი საქართველოს ირგვლივ და ამაზე უნდა მეტი გვეცოდინება ცხადია პრესკონფერენციის შემდეგ, რომელიც შემაჯამებელი პრესკონფერენციის შემდეგ, რომელიც დღეს არის დაგეგმილი, მაგრამ აი ამ გადმოსახედიდან, თქვენი გადმოსახედიდან, ესეც იქნება თუ არა საქართველოს საერთო აღქმის ნაწილი და უფრო დადებითი კუთხით ითამაშებს ეს საქართველოსთვის, თუ უარყოფითი გისმით? გამარჯობა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დავიწყოთ პროცესის განხილვით. ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი არის პროცესი, რომელსაც ჭირდება ორი სტრუქტურის ერთობლივი დაწყვეტილება. პირველი, ეს არის ევროკომისია, მეორე, ეს არის ევროპული საბჭო. აქედან ევროპული საბჭოს შესაძლებლობა მიიღოს გადაწყვეტილება, გაცილებით უფრო დიდი არის და საბოლოო გადაწყვეტილება მიიღება თითოეული წევრი სახელმწიფოს მიერ
წარმომადგენლების კონსენსუსით შედგება. ანუ თუ იარსებებს ერთი ქვეყანა მაინც ევროკავშირში, რომელიც არ დაუჭერს მხარს საქართველოს კანდიდატის სტატუსის მინიჭებას, ეს ნიშნავს, რომ ვერანაირ სტატუსს ჩვენ ვერ მიიღებთ. ამიტომ არის საუბარი იმაზე, რომ აუცილებელი ძლიერდება ევროკავშირის მოსახლეობას და შესაბამისად მოსახლეობას შემდგომში შექმნა მოთხოვნას საკუთარი მთავრობებისადმი, რომ საქართველო იმსახურებს კანდიდატის სტატუსს და რომ საქართველოსთვის ამ სტატუსის მინიჭება არის დამსახურებასა და რომ ჩვენი გაწევრიანება ამ კავშირში გამოიწვევს ჯამში კავშირის სიძლიერის გაზრდას. სამწუხაროდ ამის ნაცვლად მთელი ამ დროის განმავლობაში ჩვენ ხედავდით ძალიან ორაზროვან გზავნილებს, რომელიც იგზავნებოდა თბილისიდან ევროპული დედაქალაქებისადმი ერთი მხრივ, ასევე უკრაინისადმი და ასევე ამერიკის შეერთებული შტატებისადმი. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არანაირად არ თამაშობდა დადებით როლს. ამას ემატება ისიც, რომ აუცილებელი იყო მუშაობა ამ თუ იმ ქვეყნების საზოგადოებრივ აზრთან. ამაში ძალიან ძლიერი როლი უნდა ეთამაშა ჩვენ საელჩოებს, ამაში ძალიან ძლიერი და გადამწყვეტი როლი უნდა ეთამაშა იმ შესაძლო საკომუნიკაციო კამპანიებს, რომელიც შეიძლება და უნდა წარმოიწყოს საქართველოს მთავრობას, მაგრამ ამის სანაცვლოდ ჩვენ სამწუხაროდ ვხედავთ იმას, რომ ის რესურსი, რომელიც შეიძლება დახარჯულიყო ჩვენი ქვეყნის იმიჯის გასაუმჯობესებლად, იხარჯებოდა ოპოზიციასთან საბრძოლველად, თავისუფალ მედიის დასაკრიტიკებლად და ზოგადად ნებისმიერ თავისუფალ ადამიანზე თავდასხმის გასახორციელებლად. რა თქმა უნდა, ეს ძალიან კარგად და ძალიან მკვეთრად ჩანს ნებისმიერ ევროპულ ქალაქში და ასევე ბრიუსელი და ევროკომისიამაც ასევე ძალიან კარგად ხედავს. ჩვენ ვნახეთ პირველად. კი, ამის გამოძახილიც არის გიორგი ევროკავშირის ელჩის ეს განმარტებები, რომ მეტ დადებით სიგნალებს, ასე ვთქვათ, ველოდებით საქართველოდან, მაგრამ ყველად არ დაგისვით კითხვა კონკრეტულად საერთაშორისო სანქციებთან მიმართებით, იმიტომ რომ ეს დღეს არის, ვთქვათ, აი ეს საკითხი, სადაც ჯერჯერობით ყოველ შემთხვევაში კითხვის ნიშნები არის მის იმასთან დაკავშირებით, არღვევს თუ არა საქართველო აი ამ სანქციებს მიუხედავად მისი გადა წყვეტილებისა, რომ თქვა დარჩეს ნეიტრალური აი ამ საომარ პირობებში და არ თქვას, რომ ის თქვა სრულად უერთდება აი ამ სანქციებს. ამიტომ აი ამ უცნაურ მდგომარეობასთან დაკავშირებით მაქვს აი ეს კითხვა თქვენთან. კი, ეს ლეგიტიმური შეკითხვა არის, ამიტომ საქართველო ფორმალურად აცხადებს, რომ არ აწესებს სანქციებს, თუმცა ამოდროულად ოფიციალური პირები იმასაც ამბობენ, რომ საქართველო არ გახდება შავი ხვრელი იმისთვის, რომ მოხდეს ამ სანქციებისთვის თავის არიდება. რა ძალიან მნიშვნელოვანი არის, ისევ და ისევ დღეს დღევანდელი მოცემულობით ევროკავშირის ფასეულობის მთავარი ხაზი გადის ფრონტის ხაზზე უკრაინაში და ის პოზიცია, ის მხარე, რომელიც ექნება საქართველოს, დიდწილად განაპირობებს ჩვენს განვითარებას და ჩვენს წინსვლას ევროპულ გზაზე. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სანქციების საკითხი, ფრენების აღდგენის საკითხი, ეს ყველაფერი არის ციტები, ხაზები და ძალიან სამწუხარო იყო, რომ ზუსტად ამ პერიოდში საქართველოს მთავრობამ მიიღო ფრენების დაშვების გადაწყვეტილება. ვიზებისგან განსხვავებით, რომელიც მართლაც იყო რუსეთის სუვერენული უფლება დაუწესოს თუ გაუუქმოს ნებისმიერ ქვეყანას ვიზები, ფრენების საკითხი არის ის საკითხი, რომელსაც ჭირდება ჩვენი ნებართვა, რომელიც სამწუხაროდ იყო გაცემული და სამწუხაროდ ეს იყო ძალიან სამწუხარო და ცუდი სიგნალი, რომელიც გაიგზავნა ევროპულ დედაქალაქებში. იგივე ეხება სანქციებს. ამჟამად თბილისში იმყოფებოდნენ ევროკავშირის შეერთებული შტატების და გაერთიანებული სამეფოს. ჯერ კიდევ არიან და საღამოს ველოდებით მათ პრესკონფერენციას. რა თქმა უნდა, იმყოფებიან, რომლებიც თავად, რა თქმა უნდა, გვეტყვიან ვისთვის ჩამოვიდნენ, მაგრამ საბოლოო ჯამში ეს მეგონი სალსახა არის და ჩვენი მაყურებელი ძალიან კარგად ხვდება, საუბარი იქნებოდა მხოლოდ სანქციებზე, საუბარი იქნებოდა იმაზე, რომ საქართველო არ უნდა გახდეს შავი ხვრელი, რომელიც მეშვეობითაც რუსეთი მოახერხებდა ამ სანქციებისთვის თავის არიდებს. თუ ჩვენ ამას შევხედავთ სულთა პრაგმატულად და კი ყოველგვარი მორალური შეფასების გარეშე, რა არის ამ სანქციების ამოცანა? სანქციების ამოცანა არის რუსეთის ფედერაციის დასუსტება და იმის უზრუნველყოფა, რომ მან ვერასდროს ვერ მოახერხოს საკუთარ პრობლემებზე სამხედრო თავდასხმის განხორციელება. კი ბატონო, ძალიან დიდი მადლობა. გიორგი, დრო პრაქტიკულად აღარ დამრჩა, ყუში მეუბნებიან, რომ უნდა დავასრულო, ამიტომ ზუსტად აი არ ვიცი, ერთი წუთი იმისთვის, რომ მითხრათ, აი დღეს პრესკონფერენციიდან რა ტიპის გზავნილებს ელოდებით, რაღაც მოლოდინი შევქმნათ, ანუ აი რაზე შეიძლება გაკეთდეს აქცენტები დღეს საქართველოსთან მიმართებით, საერთაშორისო სანქციებთან მიმართებით, მე-11 პაკეტთან მიმართებით და ასე შემდეგ.
დღევანდელ პრესკონფერენციაზე ამ შეიძლება პატარა სპეკულაცია გავაკეთოთ, საუბარი იქნება იმაზე, რომ აუცილებელია თანამშრომლობა საქართველოს და დასავლეთ შორის სანქციების იმპლემენტაციასთან დაკავშირებით და აუცილებელია, რომ საქართველო არ გადაიქცეს შავკრულად რუსეთში სანქცირებული ტვირთების თუ გზავნილების გადატანასთან დაკავშირებით. ამიტომ ეს არის ძირითადი მოლოდინი. დანარჩენი სავარაუდოდ იქნება უკვე საუბარი ამ ყველაფრის ტექნიკურ უზრუნველყოფაზე. მოსაუბრელი არის, რომ ჩვენი პარტნიორები ასევე გამოყოფენ გარკვეულ ტექნიკურ თუ სხვა ტიპის დახმარებას, რომლის მეშვეობითაც საქართველომ უნდა გაზარდოს ჩვენი შესაძლებლობები, რომ დავიცვათ საერთო. მადლობა. მადლობა გიორგი. თქვენც მოგცემთ ამ კითხვაზე პასუხის გაცემით შესაძლებლობას და დავასრულოთ. მე მგონია, რომ უფრო ფართო სურათს უნდა შევხედოთ, ვიდრე მხოლოდ სანქციებს. რა თქმა უნდა, ეს ადამიანები ასე ორკესტრირებულად სამივე ერთად აი რატო ჩამოვიდნენ, ხო კითხვის ნიშანი ხო ისმის? ეს ხო ერთი ორგანიზაცია არ არის, ხო? ან და რატომ საქართველოში, აი მოლდოვაში რატომ არ ჩავიდნენ, ან ესტონეთში, ან ლატვიაში? იმათაც გვაქვს რუსეთთან კავშირი, ვაჭრობა, საზღვარი, ხო? რა თქმა, ანუ სამივე ერთად და ესეთი ამბავი, ეს ნიშნავს, რომ საქართველო არის პირველ რიგში არსებობს ეჭვის სერიოზული საფუძველი, მაგრამ უკვე არსებული გზავნილები, რაც მოვისმინეთ და მოვისმინეთ ასეთი, რომ ესე იგი, ომი დღეს დამთავრდება ხვალ თუ ერთი წლის მერე, ნიშნულობა არ აქვს რუსეთთან სანქციები დარჩება დიდი ხნის განმავლობაში, ეს ნიშნავს იმას, რომ შენ გეუბნებია, რომ შენ ზედმეტად ხარ მიბმული რუსეთზე. გეუბნება, რომ იქით პერსპექტივა არ აქვს. იქით იქნება უდაბნო ძალიან მალე რა. ამიტომ ადექი შემოტრიალდი აქეთ, ჩვენ გაძლევთ საშუალებას, რომ რაღაც რაღაცეებში მოგეხმაროთ და ეს არის თავარი გზავნილი, თავარი გზავნილი. რა თქმა უნდა, ისიც იქნება იქ, რომ ეტყვიან, რომ იქ რაღაცას დაარღვევ და გაატარებ და მაღაზე დაგიშჭი, მაგრამ თავარი ეს არის. მადლობა. მადლობა გიორგი მელაშვილთან და გიორგი რუხაძესთან ერთად შევაჯამეთ გადაცემა. დიდი მადლობა მათ და დიდი მადლობა თქვენ, რომ გვიყურებთ, შევხვდებით ერთმანეთს უკვე პარასკევს დილიდან დროებით.